Batumshi aeroportis gzat ketsilis 82 nomershi sababsho bagis mshenebloba mimdinareobs orsartuliani adaptirebuli shenoba 200 saksazardelzia gatulili. Am etapze dasrulebulia sadzirkulis chaskhma. Proektis parklebshi moeqoba izo, sadats gantavsdeba atraktsionebi da saparkos gamebi da igeba mtsvani safari da damontajdeba ganatebis sistema. Ghirebuleba 4.555.000 larshi adges da mimdinare tslis bolomde dasruldeba. Proekti aseve moitsavs misasvleli gzisa da bagis mimdeparet napir სამაგრის სამუშაოების განხორციელებას ამ ეტაპზე ბათუმში სამი საბავშვო ბაღის მშენებლობა და ერთის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დაიწყეთ აეროპორტის ადმინისტრაციულ ერთეულში. მნიშვნელოვანია საბაღი ინფრასტრუქტურა, რომელიც შედგება 200 ბავშვზე გათვლილი, რომელიც მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება. სულ მოეწყობა ამ პროექტის ფარგლებში, როგორც მისასვლელი გზა ბახთან, ამავდროულად მოეწყობა ნაპირსამაგრი კედელი და აშენდება სრულიად ახალი თანამედროვე სტანდარტების ბაღი, რომელიც გათვლილი იქნება 200 აღსაზრდელზე. მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტის ღირებულება შეადგენს 4 მილიონ ნახევარ ლარს აღემატება და პროექტი იქნება ერთ-ერთი საუკეთესო მიმდინარე პროექტებზეც უნდა ვისაუბროთ. წელს ახალ განახლებულ სასწავლო წელს შევხვდებით სამი ახალი ბაღი და ამავდროულად წელსვე დავიწყებთ ორი ახალი ბაღის მშენებლობას. საბავშვო ბაღის ეზოში განთავსდება საპარკე ინვენტარი, მოეწყობა გარეგანათების სისტემები და ასევე საბავშვო ატრაქციები. პროექტის ფარგლებში შესული არის ასევე დაახლოებით 2500 კვადრატულ მეტრზე ორფენიანი ასფალტბეტონის საფარის მოწყობა, ასევე პროექტი ითვალისწინებს ნაპირსამაგრი კინაბეტონის მონოლითური საყრდენი კედლების ჩამოსხმით სამუშაოებს. პროექტის ღირებულება შეადგენს 4.500.000 ლარს დაახლოებით. პროექტის დასრულების ვადად განსაზღვრული არის მიმდინარე წლის დეკემბერი.